ქალაქის მერმა გიგი უგულავამ გამოსა უპრეცედენტო შინაარსის ბრძანება, რომლის მიხედვითაც შესაძლებელი გახდა სამშენებლო პროცესის, ნებისმიერი მასშტაბის და სიდიდის სამშენებლო პროცესის დოკუმენტაციის წინასწარ შეთანხმების გარეშე წამოწყება. ზუსტად ორ კვირაში ამ ბრძანების გამოცემიდან საქართველოში შემოდის ჩინური კომპანია Huolink International, რომელიც თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე იწყებს მრავალ მილიარდიანი პროექტის განხორციელებას, რაც ადასტურებს იმას, რომ გიგი უგულავას მიერ მიღებული გადაწყვეტილება და გამოცემული ბრძანება უკავშირდებოდა იმას, რომ ჩინური კომპანიისათვის შექმნილიყო ყველა წინაპირობა საიმისოდ, რომ მათ გამარტივებული გზით წამოეწყოთ მრავალ მილიარდიანი პროექტის განხორციელება.